Koalicija kartuli ოცნების ცენტრალურ საარჩევნო შტაბს დავით საგანელიძე უხელმძღვანელებს. Ამის შესახებ კოალიციის ერთ-ერთმა ლიდერმა ირაკლი ალასანიამ დიპლომატებთან შეხვედრისას განაცხადა. რაც შეეხება საქართველოსი აკრედიტებულ დიპლომატიური კორპუსისა და საერთაშორისო ორგანიზაციების წარმომადგენლებთან შეხვედრას, ალასანიას განცხადებით საუბარი არსებულ საარჩევნო გარემოს შეეხორა და დიპლომატებს სრული წარმოდგენა ჰქონდათ ქვეყანაში რეალურად არსებულ სიტუაციაზე. ალასანიას განცხადებითვე დიპლომატებთან საუბრისას ყურადღება გამახვილდა არათანაბარ საარჩევნო გარემოზე და მართველი გუნდის მხრიდან ქართული ოცნების აქტივისტებზე ზეწოლაზე. განვიხილეთ კონკრეტული ფაქტები, თუ რა დარღვევებს აქვს საქმე სახელმწიფოს და ხელისუფლების წარმომადგენლების მხრიდან და არა მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის მხრიდან, რომ ხელის შეშლა ჩვენი კამპანიისთვის, კოალიციის კამპანიისთვის არის გამუდმებით პრაქტიკულად ყველა რაიონში მთავარი მიზანი ნაციონალური მოძრაობის. ქონდა საუბრები იმაზე, თუ როგორ აგრძელებს კონსტიტუციური უსაფრთხოების დეპარტამენტი და შინაგან საქმეთა სამინისტრო საკუთარი სადარძვერვო საშუალებების გამოყენებას პოლიტიკური ოპოზიციის წინააღმდეგ. დღეს თუ ხელისუფლების ბერკეტი არსებობს, ძალა, პოლიცია, ტყუილი, ის ახალი პოლიციური სტრუქტურა, რასაც კონტროლის პალატა დაარქვეს, თუ ეხლა უკვე სხვა სამსახური ქვია, ეს ყველაფერი საბოლოო ჯამში თითქოს დიდი ძალა, მაგრამ იმაზე დიდი ძალა, რასაც ქვია საზოგადოება, რასაც ქვია ხალხის მხარდაჭერა, რასაც ქვია ის თვითშეგნება, რაც საქართველოს მოსახლეობას აქვს, ამაზე დიდი ძალა არ არსებობს.